ესენი არიან მისი მეუღლე, მისი შვილები, მისი მეგობრები, მისი თანამოაზრეები, მისი პოლიტიკური მოწინააღმდეგეები და ამით შეკრულია მთლიანად მოზაიკა, მთლიანად ზვიად გამსახურდი ეს შესახებ, რაც რამდენადაც ეს მოხერხდა 79 ამბავში. მე დამავის დაგვენიშნა, რომ აქ არის ჟურნალისტების ამბები, რომლებიც უცხოელები არიან და აი ამ ცხელ დღეებში იმყოფებოდნენ საქართველოში. და მათი თვალით დანახული ეს ყველა ეს მოვლენა, მე მიმაჩნია ზოგჯერ უფრო მნიშვნელოვნად, ვიდრე მის გვერდით მდგომი ადამიანების. იწყება ეს სკოლის პერიოდიდან პირველი არალეგალური ორგანიზაციის შექმნა, ბურგასკერ განსხვავებულ. შემდეგ მოდის დისიდენტობის პერიოდი, შემდეგ მოდის ეროვნული მოძრაობა, შემდეგ მოდის პრეზიდენტობის პერიოდი, შემდეგ მოდის გროზნოში წასვლის საკითხი, მერე დაბრუნება, შემდეგ გარდაცვალება და გარდაცვალების შემდეგ მოდის აი იმ ოპონენტების შეფასებები, რომლებაც აზრი შეიცვალეს თუ არ შეიცვალეს, წარმოაჩენენ ზვიად გამსახურდიას, როგორც პირველ პრეზიდენტს, როგორც დიდ ქართველს, როგორც ერთ-ერთ მეოცე საუკუნის კი არა, მე ვიტყოდი თემი საქართველოს არსებობის ისტორიაში ერთ-ერთ გამორჩეულ პიროვნებას და ჩემი ფიქრით, დავიცი, რომ ჩვენგან ტრაბახი არ გამოდის, მაგრამ დავიცი, იმდენი ზარებია, ორი დღეა ეს გამოვიდა, იმდენი ზარებია და სულ ყველა დადებითია. მე იმედი მაქვს თქვენ ამას, რომ სახლში სამზადებით წაიკითხავთ, შეამოწმეთ ჩემი ნათქვამი სწორი არის თუ არა. ეს სიგნი შევადგინეთ მე და ნინო ოდილავაძე. ნინო ოდილავაძე გახლავთ ახალგაზრდა გოგონა, აქ არის ჩვენთან ის მონაწილე, მაგრამ ამ ხომ არ მე სიტყვით ვერ გამოვალო, ხუთი კაცი ვერ იყოს, ვიოდ ახლა ხუთ კაცს ვერ შევაგროვებ ნინო გადაწყვეტ. მაგრამ ჩვენი თანაშემგენელია და ამიტომ სიმართლე გითხრათ, ყველაფერს ვერ ამოწმებდი ნინოს და იმიტომ ნინო არის სარკე იმ ეროვნული მოძრაობისა, ერთი გადახმებული მოძრაობა აქ შეიძლება ჩაატაროს. ქონდა კამათი ეს შევიდანო თუ არ შევიდანო და ასე. ზოგჯერ ერთ და იგივე საკითხი არის რამდენიმე მოგონება და ჩვენ თუ იქ ყველაში ვიტანით, მაშინ ეს 79-ი არ გამოყოფოდა. ამიტომ გახსნილად ვაცადოთ ქვეთა შეხვედრას და მე მადლობა მითხარით, გადავუხადო პირველ რიგში ეროვნული ბიბლიოთეკას მის დირექტორს გიორგი კეკელიძეს, ეს დარბაზი რომ არა ასეთი ლამაზი არ იქნებოდა ჩვენი შეხვედრა, ჩვენს გვაქვს ოფისი, მაგრამ ასეთი ლამაზი და სივრცე არ აქვს იმ დავდო და ბატონ გიორგი ხოთ ორივე სიტყვა გითხრათ. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საპატიო ამბავია, რომ ეროვნული ბიბლიოთეკა დღეს მასპინძლობდეს საქართველოს პირველი პრეზიდენტის შესახებ გამოცემული წიგნის წარდგენას. როგორც ტიპურიასთან დაკავშირებით არსებობდა რაღაც სტერეოტიპები იმ პერიოდს გულისხმობ, მაგრამ ჩემი ოჯახი ამ თვალსაზრისით სოდა სხვანაირი იყო, მე ზვიადისტების ოჯახიდან ვარ, გამოხატვის განსაკუთრებით ბებია ჩემი და ბაბუა ჩემი გამოირჩეოდნენ ამ თვალსაზრისით და ამ აზრით არის ორმაგად ემოციური ჩემთვის ეს წიგნი. რაც შეეხება საკუთრივ ამ ტიპის გამოცემებს, ალბათ ცოტა გასაკვირიც არის, რომ ქვეყანას ყოლოდა აქ არ არის მნიშვნელოვანი მისი პოლიტიკური ხედვა, სიმპათია მის მიმართ იხრება, ზოგადად ყოლოდა ჯერ ასე მასშტაბური პერსონა, მეორე მხრივ ასე საინტერესო და დრამატული ბიოგრაფიის მქონე პერსონა და მასზე იყოს დაწერილი ასე ცოტა წიგნი, ასე ცოტა რეფლექსია იყოს აი ამ საკითხთან დაკავშირებით. მომხდარი მეცნობით, რომ თუნდაც რომელიმე ჩვენს მეზობელ ქვეყანაში მსგავს მასშტაბის ამბავს მოყვებოდა უამრავი, თუნდაც წინააღმდეგობრივი, თუნდაც ვიღაცისთვის მიუღებელი, მაგრამ ბევრი გამოხმაური და განსაკუთრებით ისეთი ტიპის, როგორი წიგნიც ახლა ჩვენს გვაქვს ხელთ, ანუ ადამიანები, რომლებიც შეიძლება არ იყვნენ თლად ერთ პოზიციაზე, იყვნენ განსხვავებული ხედვების, ზოგადადაც განსხვავებული ადამიანები, არამხოლოდ ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, მე რასაც გადავხედე სახელ და გვარებს და ჩანაწერებს, ის მე დაწვაო, რომ ქიანა წიგნი არ ზამი კითხავს შენ წინ მე
შემდეგის ამის ამოღება და რეალურად ჩვენ აი ამ ციგნის მეშვეობით და რამდენიმე სხვა გამოცემაც არსებობს, მაგრამ ფრაგმენტული შეუძლია ვივარაუდოთ და ვიმედოვნოთ, რომ გაიხსნება ამ ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ამბების საგა, რომელიც ზუსტად გამსახურდება უკავშირდება საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ადამიანს, ყოველგვარი ათეტიკის, ყოველგვარი გადაჭარბების და მიკერძოების გარეშე. შესაბამისად, ეს ციგნი ფიქრობ, რომ ძალიან ბევრ ოჯახში დაიდებს ბინას, იმ ხალხში, ვინც ზუსტად უჭერდა მხარს, ვინც არ უჭერდა, ამას არ აქვს კიდევ ერთხელ ამ არსებითი მნიშვნელობა. ზუსტად გამსახურდება იყო საქართველოს პირველი პრეზიდენტი, საქართველოს დამოუკიდებლობის გამომცხადებელი ადამიანი და ამავდროულად უკიდურესად საინტერესო დრამატული და ტრაგიკული ბიოგრაფიის მქონე. ან ყველაფერი არის ნათქვამი. ძალიან მიხარია, ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა გამოცემობა ინტელექტსა და არტანუჩს, უბრალოდ არ მახსოვს რომელმა გამოსცა არტანუჩი, იმიტომ რომ ორივე ასოცირდება თქვენთან, რომელთაც სერიოზული შრომა გასწიეს, დარწმუნებული ვარ, აი ამ კომპილაციური ტიპის ციგნის შესადგენად. მე ძალიან გამახარებს, თუ ეს ციგნი პოვებს შესაბამის გამოხმაურებას. ეს იყო წარდგენა ტელევიზიით, მაგრამ ეს არ ეყოფა. დარწმუნებული ვარ, რომ რეგიონებში გაგრძელდება ეს წარდგენები და მეც შემდგენიდან რაც შეიძლება ყოველთვის ბუნებრივია ვიქნები ამ ტიპის წამოწყებების მხარდაჭერა. Кидо это ძალიან დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებ. ბადო გიორგი, დამავის და მეთქვა, რომ მადლობა საპირადო გიორგისა და ამ ორგანიზაციასა და ეს ყოფებით, იმით რომ აი ეს სტანდარტული ყველა ფოტო ეს ნებართვა მომცეს გამოგვდა და გამომცეს პარლამენტის ბიბლიოთეკიდან. მე ორივე სიტყვას ვიტყვი, ერთ-ერთ პირველ ფოტოზე, სადაც გამოსახული არის ახალგაზრდა ბიჭების ჯგუფი, რომელსაც ვერ წარმოიდგენდა ვერავინ, რომ დაქანებული კომუნიზმის პერიოდში მე-11 კლასელი ბიჭები აი ესე დიდ საქმეს შეეჭირებოდნენ. ამას მოსდევს 51 წლის პროკლამაცია. მე დეტალებზე არ მოდი, იმიტომ რომ აქ ისეთი აუდიტორია, აქ მინიშნებებითაც შეიძლება საუბარი. მე რო ვიყო ახალგაზრდებთან, აუცილებლად მივარ ჩვენ ახალგაზრდებთან, ვისთვისაც ეს დაიწერა, იქ ჩვენ სხვა დეტალებზე ვილაპარაკოთ. აი ამ ფოტოზე არის გამოსახული ის 9 ადამიანი, რომელმაც ბიჭები, ახალგაზრდა ბიჭები, რომლებმაც დაიწყეს ამ არალეგალური ორგანიზაციის ჩამოყალიბება და რომელსაც ერქვა გორგასლიანი გასულები. მე მინდა მათი გვარები ჩავუტოლო. ზვიად გამსახურდი მერაბ ოსტამ, გურამ დოჩანაშვილი, ვოვა სიხარულიძე, თემურ ცერცვაძე, ჯონდო მეტრეველი, ანატოლი მიქაძე, გურამ სხიტლაძე, თამაზ გუნჯუვა. აი ეს ის ბიჭები იყო, რომელმაც აი ამ წყვდიარში ნათელი სიკვდილი შემოიტანეს და მაშინ იყვნენ 15 თუ უფრო ნაკლები წლისადმი, რომ წლები ზუსტად ვერ ვაზუსტებ. მაგრამ რადგან ჩვენი ეს კრებული დალაგებულია აი ამ თანამდებობებით და იმ პრინციპით და გორგასლიაძე და აი ამ დასაწყისზე და ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი ვოვა სიხარულიძის ვაჟიშვილი, დავით სიხარულიძე, მე მინდა ორივე სიტყვა მთხოვო მას. შვილი წარმოდგენია აი ამ იმაზე უფრო დიდი ხარ ბატონო დავით, წლოვანებით ვიდრე ისინი იყვნენ ამ საქმეს მოიწევდნენ. მინდა მივესალმოთ ვარ. საქართველოს პირველი პრეზიდენტი, ეს არის ჯაჭვი იმ ერთ-ერთი კაშკაშე გოლი იმ ჯაჭვში, რომელიც ჩვენ ხედავდით 1801 პირველი წლიდან, საქართველოს ოკუპაციის პირველი წლიდან ყველა თაობა იბრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და მადლობელი ვარ ჩემი დედის, რომ მოვესწარი 1991 წლის 9 აპრილს. და ეხლა გრძელდება ნამდვილ მართალია ბრძოლა. და
ამ ბრძოლისა ერთი რამ უნდა გითხრა, რომ აი ამ ჯგუფის და საერთოდ ამ თაობის ჩემი მამების თაობიდან ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ გვაქვს, ყველაზე მნიშვნელოვანი თუ რამე შეიძლება ადამიანს ჰქონდეს, ძალის ამ თაობამ დაგვიწესა ძალიან მაღალი მორალური სტანდარტი და მაღალი თამასი. ის იმპულსი, როგორც შეიძლება ჩვენ განაგვყოფდეს, როგორც შეიძლება ამცხადოთ ჩვენ. ანუ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნოთ მაგალითად, რომ ასეთ ამ მიმართულებით დამშავდეთ. ორი ადამიანია, დღეს სოციალური თემურცეთ სოციალური და გურამდეთ ჩანაშვილი და არჩევნების უბრალოდ წავიდა ჩვენგან, მაგრამ დამტოვეს ესე ვთქვათ ესეთი მორალური სტანდარტები, რომელსაც ჩვენ ვცდილობთ რომ აუსრულოთ. როდესაც ავხედოთ ჩვენ მაგედით ვითვალისწინებთ დიდ ბევრ რამს, ბევრ არგუმენტს. ჯერედი ვამოწმებდით ჩვენ თავს, სორზაზე ვიდეთ თუ არ ვიდეთ. პირველ ჩვენ გამოვიცეთ აქ ყოველგვარი ქება, დიდება, აქ არის ფაქტები, ზოგი მხატვრულად აღწერილი, ზოგი ნაკლებად მხატვრული, მაგრამ ზოგი მშრალი ფაქტი მხატვრულად აღწერილი ჯობია ხო? და თემი ამ ჩემი არსებობის განმავლობაში ყველა ასე მეგონი უსმენს თავისზე უფრო ჭკვიანკაც, თავისზე განსხვავებულ აზრს. იქნებ ის აზრი ჯობია, იქნებ ეს აზრი ჯობია. ერთ-ერთი ორიენტირი ჩემთვის იყო ცნობილი ქართველი მწერალი, სიმბადეული ქალბატონი მაკარ ჯოხაძე. მისი ერთი ბევრი გვაქვს მისი მოგვები, მაგრამ ჩაჯდა მხოლოდ ერთი ჯერჯერობით აი ამ კრებულში. მაკარ ჯოხაძეს მივესალმებით. ნებრივია ამის წაკითხვას ვერ მოასწრებდა ისეთი ამბროლი
სამუდროს ბილის მიერ ნაჩუხარი ძალიან საინტერესო დიზაინის მქონე კალამი და პატარა წერილი მიიწერა. ადამიანებს თქვენი ცხოვრების მანძილზე სიტყვით, საქმით და კალამით იბრძოლეთ საქართველოს თავისუფლებისათვის. ღმერთმა ხელი მოგემართოთ და ღმერთმა გაგამარჯვებულოთ ამ საქმეში. მახსოვს ჩემიდან სამაგუნა მეამბობდა მე რომ ისე დაფრთხილებული ჩეჩნები ფერი საათის განმავლობაში დაშავდეს ათასნაირად ამოწყდნენ ამ კალამს ხონამდილად კალამებს და სხვა არაფერი. მე ხა ეს რატომ გავაკეთებს რატომ მომხები ამის შესახებ როცა წინი წავიკეთე ჩვენ წინაც ხვიეთო მოსაზრებით და პირადად ერაც მეხება იმაზე მიახსენებ რაღაცნაირად გული დამწყარე რო თქვა ბატონმა კახტებმა რომ ინდეთ მოგონებებია თითოეულ ჩვენთაგან მისათვის ესდენთან დაკავშირებით რომ ერთი ოთხი ხუთი მოგონება ძალიან საინტერესო სადაც უშუალოდ იხადება პრეზიდენტის ორდენი და გამოჩინა მეც და ის რაც აქ შესულია თქვა რომ ამჯობრები ალბათ სხვა რამ შესული კომისში არის კი მაგრამ მე ვიცი რომ აი ამ ჩანაწერებს თავისი მომავალი აქვს კიდე და გაგრძელდება ეს პროექტი და რაც შეიძლება პროექტს ამის შესახებ მინდა მოასმინოს. ხო ახლოს მინდა რამე კიდე და ადა მეტი რაღაცა არის მინის აი მკაცის ხმამაც ის ფარული ძალიან სამაცა საუბარი არ შეიძლება და აი თუ ძალიან სამწუხაროა თქო მაგებია ჩაბარო ჩარგოა აი შესავალ ნაწილში ციგნის შესავალ ნაწილში ძალიან კარგად არის მოთხრობილი კითხვის ევანგელი კითხვის მეტალოგის მეტალოგის როგორ აღარ შემოძლია ღელოდ ადამიანს სერიოზული მნიშვნელოვანი ვრცელი ტექსტების კითხვა. ეს იქნება მოუცელობის გამო, ნერვოზის გამო, ათასი მიზეზი სოციალური პირობების გამო, ათასნაირი მიზეზი არსებობს ამის, რომ იგი ვეღარ ახერხებს ამას. ამასთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ, რომ ეს დოკუმენტური პროცესი არაჩვეულებრივი ნიმუშია ეს წინ თავისთავად. გაცილებით დიდი რაოდენობის ციკლის ინდუსტრიაში გაცილებით დიდი რაოდენობით იყიდება თქვა დოკუმენტური პროზისი. ნიმუშები ვიდრე თუნდაც ხატული პროზისი ეგრეთ წოდებული მეცნიერება. ამას თავისი რა თქმა უნდა უამრავი მიზეზი გააჩნია ცივილიზაციის რა ფაზაში ვიყოფები ამასაც გადაწყვეტილი მნიშვნელობა აქვს და პირადად ჩემთვის ამის უმთავრესი მიზეზად მიეჩვენება ის რომ ხელანდელი სამყარო მათ შორის საქართველოს რა თქმა უნდა ოტალურ ფილშია ჩაწერილი და გაჩნდა ნოსტალგია რეალობისა, სინამდვილისა, სიმართლისა, სამართლიანობისა და ეს არის მიზეზი. აი ამ ფაზაზე ეს არის არაჩვეულებრივი წიგნი. პირადად მე როდესაც გადავაბრუნე ჩარჩევს თვალი, სანამ წავიკითხავ წიგნს, გამიჩნდა რომ გახდა კარლ ვერმონატი, გამიჩნდა რაც დაიწყესა რამდენიმე პერსონა თქვა ამ კომპანიაში რაობთ მათ რა შუაში არიან ისინი ა ყოველ შემთხვევაში ნამდვილად იყო ამის განცდა როდესაც წავიკითხე წიგნი მივხვდი წიგნის კონცეფცია იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სწორი ეს კონცეფცია აი ნიმუშად მოვიყვა მე თქვენ ნახავთ ამ წიგნს ვისაც არ წაგიკითხავთ ნიმუშად მოვიყვა გელა ჩარკვიანის ერთ-ერთ ჩანაწერს რომელიც იგი საუბრობს იმის შესახებ, რომ იმყოფება ედუარდ შევარდნაძის კაბინეტში, მოიხსენება იგი წლების განმავლობაში თანამშრომლობდა და მოსწავლეა როგორც ექსპერტი და ამ დროს ჩეჩნების დელეგაცია იანდერბაევის ხელმძღვანელობა მასთან. იანდერბაევის ახალი გაგებულია იმის შესახებ, რომ განსახურებია დაიხურა და შეშფოთებულები შედიან ესე და ეს აუბრებია მას. ეკითხებია თქვენ იცით ამბა რომ გარდაიცვალა და გამსახურდა. შევარდნაძე
არ შეიმჩნევს ამის შესახებ უბრალოდ ამბობს უნდა ამის შესახებ არაფერი არ იცის და საუბრობს იმის გამო რომ გაცხადეთ ჩვენთვის არ წარმოადგენს საშიშროებას და ეს თითქოს წინასწარ თავდასხმას აკეთებს ის გამო იგი არაფერს უყურში ამასთან მიმართებით რანდაბეები უბრალოდ რომ იგი კავკასიის მთელი კავკასიის ამის უარო მხოლოდ საქართველოსთვის ლიდერი განმეორებელი პიროვნება და რა თქმა უნდა პატივი უნდა მიგაგოთ მას გარდაცვალების და სიკვდილის მერე მაინც და აი უცებ ამ დროს გელა ჩარმიანი ჩანს ეს ნაწილში აკეთებს საოცარ ჩანაწერს რომ არც მანამდე შევარდაძისგან არასოდეს არ გავიგებს კიდევ ცუდად ხსენება განსახორდიას არა უბრალოდ აი ინტონაციითაც კი არასოდეს არ მიგვიწვია ა არ უყარს არ უნდა არინდობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მოგდობაზია საუბარი არამედ მოულოდნელად ბრაზდება საშინლად და ეუბნება რომელ პრეზიდენტს უნდა მივაგო პატრონ რომელსაც დაგვაკარგინა აფხაზეთი რომელსაც ამდენი მილიონის ამდენი ასი ათასობით ტონული გაჩნდა ერთ ციფრ ყველაფერი იმას რომელმა მიგით რაც მასთან დაგურებდა იქით ედავდა და ნადება დაოგნებულია ეს ისე კარგად არის ნაწერილი და მე კიდევ ერთხელ მივხვდი ხატული ლოგიკა ხატული ნაწერილი სამს ლოგიკა გააჩნია შინაგანი ლოგიკა და დოკუმენტურ პროზას რომელიც თითქოს ემპირიკაზე რეალობაზე ყოველდღიურობაზე საფუძველია დაგრძნობილი და დანგობილი ასევე გააჩნია თავისი შინაგანი ლოგიკა, ქვეცნობიერის ლოგიკა, რომელიც რაწამში როგორ ამოგიგნებს თქვა. სიმართლეს რომელიც თქვა შენ თვითონ არც გინდა, არც ელი ამის გამხდას. აი ასე გამხდა და გახდა გამხდილი აი ამ ჩანაწერში. მოზაიკური დეტალებია მეთქი მოგახსენეთ და ბატონა კახმელაც ძალიან ამ მოზაიკური დეტალებით არაჩვეულებრივად ეხება თვითონ განსახურდიას პერსონა. მაგალითად კოკო განსახურდიას მოგონება იმის შესახებ რომ მერაბ ბაბარდაშვილია ჩამოსული თქო კარგად გახსოვთ ის პერიოდი მისი ლექციების ციკლი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ამ დროს თუ არ ვცდები კოკო განსახურდიას სახში ბინაში იმყოფებია ისინი და მაგინას უცხედა ეროვნული მოძრაობის ლიდერები, წევრები და გამსახურდიას ვერ ძის მერაბ მამარდაშვილი. მერაბ მამარდაშვილი კითხულობს საუბრობს იმის შესახებ თუ როგორია ევროპული საზოგადოება, საუბრობს იმ კოდექსების შესახებ, შრომის კოდექსის შესახებ, უფლებების კოდექსის შესახებ, რომლითაც ევროპაში სამოქალაქო საზოგადოება ასე მაღალ დონეზეა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გამსახურდია უზუგდებს ჩანს, მაგრამ მთელი ამ პერიოდის მანძილზე რაღაცებს იწევს. და უცებ დაათავებს მამარდაშვილის იყოს და გამსახურდია ამბობს, ვიდრე გამსახურდია ბრძანებს. ეს ძალიან კარგია, ეს ძალიან საინტერესოა, მაგრამ ეხლა მე მინდა რომ ის რაც უქნეს თემურ ქორიძეს ასე ბანდაურად რომ გაუსწორდნენ ასე სცენეს მე მომივიდა სამოწყაროებიდან ინფორმაცია იმის შესახებ რომ იგივეს უპირებენ ირაკლი წერეთებსაც და ამიტომ მე ეხლა ვადგენდი ტექსტს და მე მინდა რომ თითოეულმა თქვენთაგანმა ამ ტექსტს ხელი მოაწეროს მოაწერეთ ტექსტს ხელს მამარდაშვილი შეწუხებული სახე აქვს ხოლო კოკო განსახურდია გვეუბნება რომ მამარდაშვილის ხელი არ მოაწერდა თვითონ ირაკლი წერეთელმა თქვა რომ უხერხული იყო მისი უხერხული მდგომარეობაში ჩაკეტება ახლა რატო იყო უხერხული და რატო ჩავარდებოდა მამარდაშვილი უხერხული მდგომარეობაში ხელი რომ მოეწერა დღემდე აუხსნელსა იყო ჩემ რა თქმა უნდა ჩარებში ერთი და ისეთი მოზაიკა
დეტალები ძალიან კარგად იხატება ყოველივე ეს. მე მინდა ვახტანგ ბოჭორიშვილის სიტყვები მოვიტანო ამ წიგნიდან. ხალხური, ეს ისეა ერთმანეთს გადახრაფული საქართველოსა და გამსახურდიას ბედი, რომ შეუძლებელია მოუქნიო გამსახურდიას და არ მოარტყა საქართველოს. და ამ სიტყვებმა მე გამახსენა აი ამ წიგნში შეტანილი ლედა ტერეზას სურათი და ლედა ტერეზას ჩამოსვლის პერიოდი. როდესაც ლედა ტერეზა არ იყო აბსოლუტურად არ იყო ინფორმირებული და მას ეგონა, რომ ქართველებმა კიდევ რა მოხუცეს ერთმანეთი და არა თქვა საბჭოთა იმპერია და რუსეთმა ჩაიდინა ეს საშინელება. სხვა შორის შარშა ინტელექტის მოწვევით საქართველოში ბრძანდებოდა ნობელის პრემიის ლაურეატი ქალბატონი სვეტლანა ალექსიევიჩი, რომელმაც ასევე როდესაც მას და ბატონმა კახლებმა ზვიანმა და ცხობმა ჩამოაყო სიტყვა გამსახურდიას შესახებ, აღმოჩნდა, რომ ამ ქალბატონმა საერთოდ არაფერი არ იცოდა გამსახურდიას შესახებ. იცოდა ის, რაც გადიოდა მაშინ ევროპაში, რუსეთში, ის შესახებ რა ინფორმაციაც არსებობდა, რომ იგი არის დიქტატორი, იგი არის საშინელი ულტრანაციონალისტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ხა ეს რატომ დავაკავშირეთ ერთმანეთთან? მე ვიტყვი, რატომ გავიდა წარმოიდგინეთ თქვენ დედა ტერეზას ჩამოსვლიდან 9 აპრილიდან ვიდრე დღემდე? ეს არაჩვეულებრივად მიუთითებს იმაზე, რომ ბოროტი ძალები სამყაროში არსებული ბოროტი ძალები როგორ არიან შეჭიდროებული, გაერთიანებულები და როგორ იხწვიან იმისათვის, რომ ისევ მწყვდიანში ვიმყოფებ, ისევ არაფერი ვიცოდით. და იცით, ამან ბევრში, საქართველოში, ბევრში გამოიწვია სკეფსისი და ნიჰილიზმი, მაგრამ მე ამ დროს ისევ მახსენდება წმინდა მამის არაჩვეულებრივი მონათხრობი, როდესაც მასთან შენის ერთი ბევრი და ეუბნება, რომ მე არ მიჯერა, რომ სიკეთე იმარჯვებს საფაროში. მე მხედავ, რომ ბოროტება იმარჯვებს, რომ ქვეყნიერება არა მარტო ბოროტებას აზრედას ძეებს, არამედ გამარჯვებულია. და ბევრი მოძღვარი მას ეუბნება. გეთახ, პროპორციული შესაბამისობის მიხედვით, სამყაროში ზუსტად ასია, გასილებით დიდია ბოროტება ვიდრე სიკეთე, მაგრამ სიკეთის ძალა სწორედ ის სიმცირეში მდგომარეობს. ეს როგორ? შეხო ყოფილხარ მღვიმეში, შესულხარ, შემსულხარ. რა თქმა უნდა, სანთლით შესულხარ, მიახსანთლით შესულხარ. მე არ შემიჩნევია, რომ ის წყვდიანი და ჩემ გამოქვაბულში შედიხარ და ჩემ მღვიმეში შედიხარ. ამ სანთლის მეშვეობით უცებ განათდება და ამ ხელა წყვდიანს გადაწყვეტს ერთი ციცქნა სათვის არიმში. აი ასეა ჩემი უზრუნველყოფა. მეტაფორულად რომ დავასრულო ჩემი გამოსვლა, ინტელექტი, არტანუჯი, რომელიც წლების განმავლობაში ასე ერთგულად პაკიტს მიაღწია საქართველოს პირველი პრეზიდენტის სახელს, მის მოღვაწეობას, მის მიერ გამოცემული ეს არაჩვეულებრივი წიგნიც ნამდვილად სამფერია, რომელიც იმ წყვიანში, რომელშიდაც დღემდე გვაკეთებდნენ ყველანაირი გაგები და ხსოვნის არხები, დღემდე ცდილობდა ეს არხები ისევ ამომშრალი იყოს და ისევ არ გააშურდეს ვთქვათ სიმართლემ, ნამდვილად შეიტანს ამ სანთლის, პაწირა სანთლის ფუნქციას, ნამდვილად ასრულებს ამას, მით უფრო რომ ღმერთმა დიდხანს არ ცოცხლოს ეს გამოცემა თავისი მოღვაწეობით, ამის გაგრძელებას ისინი მომავალში წასწორებენ. ძალიან დიდ ბოდიში ვხდი სიტყვა ცოტა გამგებზევდა მხელავი და ალბათ იყო. მადლობა გაბატონ მაგას. ეხლა ძალიან სერიოზულად ვარ ვისაგებლო, ამ წიგნში არის ძალიან ბევრი იუმორი, მათ შორის უმრავლესობა ეკუთვნის ზვიად გამსახურდიას. ძალიან მოკლეა და ბედად გადავიტანოთ სხვა ფონზე საუბარი. გასულ რომ კომუნისტები იყვნენ 301 როზუგებინებო, 301 დეპუტატს. გვალი მაგიდა ითხოვდა 200 დეპუტატს პარლამენტში.
ამიტომ მიმდინარეობდა მოლაპარაკებები, გაპირისპირებები და ასე შემდეგ. გუმბარიძე ცეკას პირველი დივარი კომუნისტების. გუმბარიძე ფიქრობს, რომ ამ დაპირისპირებაში აქ ორიგება თავისუფლად შეიძლება, მაგრამ უნდა გავიდეს დრო და აივიოს რაღაც სიტუაცია. და ამ დროს მიდი ზვიად გამსახურდია და ეულება, რომ ჩვენ თანახმა ვართ 250 დეპუტატებს. გაქ რა შუაზეს ის საგამათო ციფრი. ახლა ამას არ ელოდებოდა გუმბარიძე. და პასუხობს, ახლა დავრწმუნდი ზვიად, რომ შენ ნამდვილად შევარდაძეს და ხარ შეკრული. გუმბარიძე ეულება იმას. ეს ამავე რა სხვანაირად როგორ იქნება. ზვიად გამსახურდია, რომ გაიღება და დიმილით უპასუხა. შენ თუ ამას ხედავ და კიდევ მე მიპირისპირდები, ნამდვილად ის სიცილეში ხარ. ისეთ თუ ისე ვარ დაძეს და ვარ, შენ რატო მეფისი მაშინ, რატო მაშინ შენ არ ისე საქმეს. ემიდა სიკვდილ ხოლო ბატონ თემურს, თემურ მაცელაძეს, აქტიურ მონაწილეს, ორ შემთხვევაში ბევრი რამე ჩვენზე მეტი იცის. აფხაზური ენის შესანიშნავ ცოდნას, აფხაზებსა და ბატონო თემო, ჩვენ რომ აფხაზებთან დავისწრებთ საუბარს, თქვენ იქნებით იმ დელეგაციის ხელმძღვანელი, რომელიც იქნება შევრიგებული კომისია, როგორიც потом изведи себя, что именно ты делаешь, что именно ты делаешь. Нам так тоже, я не знаю.
სოფლის ცენტრში მივედით და როგორც ხდება ხოლმე ყველა სოფელში, სოფლის ცენტრში მამაკაცები იდგნენ და ალბათ დანების საკითხს წვეთით, რაიმე კითხვით, მაგრამ ორ შემთხვევაში ძალიან გაცხოვრებული საუბარი ჰქონდათ. გაუჩერეთ, მაგრამ გამოვედით, მივესალმოთ აფხაზურად მივესალმე, მივეგნათა, მოგზაის მოყვა, ახლა უცხოები დაგინახეს კომუნები ბუნებრივია. აფხაზური ზოგიერობა და სტუმართმოყვარეობა არც ერთ დანიშნულობა, მაშინვე შემოგვეხვინა და დავაბით ჩვეულებრივი საუბარი და უთხარით მიმიღავით საიდან რატომ შემოუხვიეთ მათ სოფელში. ძალიან უსაზღვრო გარეხანით და ვითხრის, რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენს პატარა სოფელს თბილისიდან ხელისუფლების წარმომადგენლებმა ჩამოაკითხეს და ვისმენენ რა ვინდა ჩვენ და ამ შეკითხვას ვისვამენ. მაგრამ თვითონ მეუხერხულად ამ ქუჩაში რატომ ვილაპარაკოთ, აგერ არის კლუბი, ახლავე ხალხს შევკრებთ და შევიდეთ იქ ვისაუბროთ. შევედით. მთელი სოფელი შეიძლება ყველა თაობის წარმომადგენლები, ღრმა ლოცვებით, ახალგაზრდებით, ბავშვებით და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო ორი საათი გავაძლევთ. გესრულე და უგეგმავი მონაწილეობა იყო, არავითარი წინასწარი მომზადება არავის არ ჰქონდა და იყო გულწრფელი საუბარი. ძალიან გულწრფელი საუბარი, მათ გვითხრეს თავიანთი გასაჭირი. ზოგ შემთხვევაში მათი მოთხოვნები იყო უსაფუძვლო, რა თქმა უნდა. ზოგი რამ მათ უყურმოკვეთისოდნენ არასწორად, არომატეთის რაც სწორად უნდა სრულდოდათ და ორივე მხარე ძალიან კმაყოფილებით აღჩით. Ну, давтквит, რომ ამის შემდეგ ჩვენ კიდევ ეწეოდით მათ და ერთად განსაზღვრავდით ზოგიერთ საკითხის მოვლა, მოვლის საკითხებსაც. სოფლები მაშინ ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყო და უამრავი თუნდაც კონფლიქტი პრობლემა ჰქონდა. დავშინებული დავაპირეთ ამასვე, მაგრამ იქ უკვე აფხაზური მასწავლებლის პირობა გამოიმარჯვა, არავითარ შემთხვევაში რაც გამოუშვეს, მაგრამ ჩამოყალიბდა პირდაპირ სანამ ჩვენი საუბრით, რომელიც უფრო გავშლიეთ და აი იქ კიდევ უფრო ახლო საუბარი გაიმართა სოფლის ხელმძღვანელებსა და აქტივ შორის და ჩვენს მეორე ქუჩებს შორის. იმ საუბრების დროს ერთი ყველაზე მთავარი, რაც ჩვენ პედაგოგებს ამას გავაოცეთ და გახლდათ ის, რომ აბსოლუტურად ყველა აფხაზი ადამიანი, ვინც იგესწრებოდა ჩვენთან ერთად, ვინც ჩვენთან კონტაქტში შემოვიდა, უდიდეს პატივისცემას გამოხატავდა ბატონის ზვიადის მიმართ. ყველამ იცოდა ის ბიოგრაფია, ყველამ იცოდა, რომ ის დიდი კონსტანტინე შვილია, ყველამ იცოდა, რომ კონსტანტინე ავტორია იმ რომანებისა და ნაწარმოებების, რომლებშიც აფხაზები მნიშვნელოვან როლს თამაშობდა და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს იყო მათთვის განსაკუთრებული რაღაც. ეს ფაქტორი განსაკუთრებით ავტორიტეტი დამოკიდებულია ბატონის ზვიადის მიმართ, განსაკუთრებით მომძლავდა აფხაზთა შორის მას შემდეგ, რაც მოხდა შეთანხმება აფხაზეთის უზენაეს საბჭოში დეპუტატთა რაოდენობის კვოტირების შესახებ. ეს იყო მართლაც საოცარი მოტრიალება აფხაზი ხალხისა ჩვენსკენ. და კიდევ ერთი ფაქტი მინდა გავეხსენო. გახლდათ 91 წლის პრეზიდენტის არჩევნები საქართველოში და ბატონის ზვიადის ისეთი საარჩევნო მასალები ითარგმნა რამდენიმე ენაზე. რუსულად, სომხურად, აზერბაიჯანულად და აფხაზურადაც. აფხაზური თარგმანი მეშევასული მაშინ და ბატონმა ზვიადმა თხოვა, რომ თუ შეიძლება ეს მასალა ჩაიტანოს სომხურში და იქ გავრცელოს. ნახოთ რა რეაქცია იქნება. ასეც მოიქცეთ. ჩაიტანეთ ბატონებით ეს მასალები, დაბეჭდეთ მასალა, პლაკატები და იქვე სოფლის კლინიკის სადგურზე, ვისაც ახსოვს, დამეთანხმება, რომ იყო პატარა შენობა, სადაც მდებარეობდა მრგვალი მაგიდის აფხაზეთის რეგიონული ორგანიზაციის შტაბ-ბინა. იქ მივიტანეთ და ადგილობრივ ქართველ მეგობრებთან ერთად დავგებულეთ, რომ აი ახლავე დაუყოვნებლივ გაიტანდნენ ერთ ნაწილს სოხუმის ქუჩებში და გააკრავდნენ და დავაკვირდებოდით რეაქციას რა მოხდებოდა. ასეც მოიხსნა ახალგაზრდებმა, გაიტანეს ცენტრალურ ქუჩებში, გააკრეს ეს პლაკატები და ცოტა ხნის მერე მოუხდნენ თქვენს, რომ ხუთ წუთში ყველა ჩამოიხდებოდა. მაშინ მეთქვა, მოდი გავიკვირდოთ, ისე მიმოვიადგინეთ და დავაკვირდოთ.
ასეც მოგიხსენეთ. მეორედაც გაიხსენეთ. უკვე ხელი აღარ არის უხრია. პირველი რეაქცია სხვანაირია. მეორე რეაქცია უკვე განსხვავებული აღმოჩნდა. და დარჩა ეს პლაკატები ხელი აღარ არის უხრია. და მეორე დილით ამ რეზიდენციაში მოვიდა ორი მოხუცებული აფხაზი კაცი და ისხობს რომ როგორც გავიგეთ, აქედან გავრცელებულა ეს პლაკატები ქალაქში მომეს. გაკრულია თუ შეიძლება ჩვენს გვინდა რომ თვითონ ცალი გვაჩუქოთ. Тот первый შემთხვევა, როდესაც თბილისის ხელისუფლება ჩვენს ენაზე მოგმართავს და ქვეყნის მომავალი პირველი პირი, აი ასე თვით პატრის მიაგებს ჩვენს ეროვნებასა და ჩვენს ენას. ეს პატრის ვიადის მიერ კომუნისტური იდეოლოგიის ზეგავლენით ან რაღაცა მოჩვენებითი პიარისთვის გაკეთებული აქციაა, ეს იყო პატრის ვიადის შინაგანი წმენის შედეგი, მას ძალიან უყვარდა აფხაზები. Да, ისინი სამას გძნობდნენ. კიდევ ერთი მაგალითი მინდა გავიცემო. 91 წლის 8 მარტი გახლდათ, როცა ნარჩიქში, აბარდო ბალყარეში, შვიდეთ კავკასიაში აღნიშნულა აბარდო ბალყარელი ხალხის გასახლების დეპორტაციის წესი. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ბალყარელები საერთოდ რაღაც მიტინგს მართავდნენ. Да, ჩვენ როგორ ვიცოდით ამის შესახებ აქ ზენის საბჭოში და ბატონმა ზვიადმა დაწერა მიმართვა, რომელიც თარგმან გამოქვეყნდა ქართულ და რუსულ, ჩვენს ქართულ და რუსულ გაზეთებში და გაზეთს ძალიან მოსტუკოს ნახულით 200-მდე ცალი წავიღეთ მარჩიკში და გადაწყვეტეთ, რომ დაუპატიჟებლად ჩავედით, გადაწყვეტეთ, რომ მიტინგზე წავდეთ ხო ბატონ ზვიადის იმართვა, რომელშიც ის კურსოფელ თანაგრძნობას უცხადებდა ბალყარელ ხალხს იმის გამო, რაც მათ თავს დაატყდა 1984-96 წლებს შორის. იქ უამრავი მეგობრები მეგობარი ყავდა და მეგობრებია, მაშინ გავარკვეთ სადი ტარდებოდა მიტინგი ნარჩიქის ცენტრალურ მოედანზე, მივედით იქ და ორგანიზატორებს ვთხოვეთ, რომ მოეცათ საშუალება წაგვეკითხა ბატონი ზვიადის მიმართვა. იქ მიუხედავად იმისა, რომ მიტინგი ტარდებოდა, ამ მიტინგს პრაქტიკულად ატარებდა მიქაური პარტიის საოლქო კომიტეტი. ანუ ყველაფერი ქონდათ ჩავარცხნილი, ყველაფერი თავის გეგმაზე მიდიოდა და დროს ჩვენ ეს გეგმა პრაქტიკულად ვაუღიეთ იმითი, რომ ჩავდივართ და კითხავად მინდა, რომ ჩვენი სიტყვას ვთქვათ. Просудат, который сидла, подружья здесь сидла, голосует. Уарзе интервью, маграм, ахар газетеби, гуру сикотри галеби, негрисовый гара формалеби, машины чайрыми сахмешиде, шеарцвили сес, просудат, компартии сарумадгелеби, но сирцвили, ворзалу, усхалфа, амсе, амсе шумидан, халфа, амсе шумидан, чамамидан, чуэс гасачивс, изиянебеда, чуэс, и паса, царвазвит, эс, моквечелеба, тамиде, эс, гриво, сатка, гуру, ამ თემ კავკასიაში ყველა თითი საშუალებრივი გავხდით. და გადაწყდა, რომ სიტყვა მეტყვი. ტექსტი იყო სულ მანქანაზე დაბეჭდი დაახლოებით ორი გვერდი. ხო, ვისაც მაშინდელი ორგანიზე დაბეჭდი ტექსტი წაუკითხავს, იმოხსენება, რომ თითო გვერდის საკითხო საშუალო ორი წუთი უნდა საშუალოდ. მაგრამ ტექსტის კითხვას დასჭირდა დაახლოებით 10-12 წუთი. ყოველი წინადადების შემდეგ 60 ოვაციები. Практикулат ზეკოვენციანების მერე მიწევდა ნოდინი, როდის დაწყრდებოდა რეაქცია, რომ გამეგზელებინა მომდენო ძინადადება და შემდეგ ზრივ შავდი ბოლომდე და ახლა თქვენ ეს აღმოჩენთ, როგორი დიდი ბედნიერება იყო იმ ანთებული სახეების სკერა სხვა ეროვნების ადამიანებისა, რომლებიც ესე გურთან იღებდნენ საქართველოს პრეზიდენტის სიტყვებს. Сасправили первый раз, когда я сказал, но грамм, когда я сказал, меня бюроцо Тпентан Эртат, потом Кахмексадам Тирам Тирас Гаунцовлубас, там Дирисакмис Гасовлеба, там Усурова Шамирови Царматрива. Там я задал это Вилли Мандо. Мне вот это вот, Арбачи, как будто, Дейнат Сумайя зовут. Холод, Лебиори Сумайя.
მომძალე. გარდა ჩვენ სიტყვას ყოფასია, მომძალე და ჩვენ ჯიმენი. სხვა ძიგზე მოინაბარეგებს, ვისაც ეძლება იმაზე მოინაბარეგებს. გურა პაკაცარია, უზენაეს საბჭოს წევრი. ერთ-ერთი უცესი კაცი, კარგი ჩემი მეგობარი. ზუგდიდელი კაცი. კარგი პიროვნება. ილოცავ გაგონებო, ინდივიდუალის გადაბედი, წელიდა რეფერენდუმის დღეს. ახლა რაც უნდა ვთქვა, ეს თუ არა ვთქვით, ჩვენ გამსახურდია, რომ ვერაფერს ვერ ვთქვით. წარმატებული წერალი, ისტორიკოსი, მკვლევარი, დიდი მამიშვილი და 54 წლის შეეწია პოლიტიკას. ძალიან ბევრი ობივატები იწვის ხოლმე. ყოფილი იყო პოეტი, ყოფილი იყო მწერალი და დარჩენილი იყო ამ სიტუაციაში. საბჭოთა კავშირი ისედაც იშლებოდაო. აი აქ არის დათუნებო. ჩვენ გამსახურდია შინაარსის გასაღება. 1990 წლის 2 აპრილს რუსეთში შეიძლება საბჭოთა კავშირის უმაღლესი საბჭო საქართველოდან 80 დეპუტატი იყო იქან წარდგენილი და მიიღეს კანონი მოკავშირე რესპუბლიკის საბჭოთა კავშირიდან გასვლის შესახებ. ეს არის 2 აპრილს, ჩვენ გამსახურდია ხელისუფლებაში მოდის 28 ოქტომბერს. პირდაპირ არის გაცეთი, როგორ შეინარჩუნოს რუსეთმა თავისი ტერიტორიების 90%, როგორ წაართვას რესპუბლიკებს ტერიტორიები. დაემატა რეფერენდუმი. გასულმა რესპუბლიკამ უნდა ჩაატაროს რეფერენდუმი, მაგრამ რეფერენდუმის მოწვევის უფლება მიეცა გასულ რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს და ამორჩეოდა 10%. ეს 10% იყო სასაცილოზე მეტია, აი ეს 10% ფიგურირებს ყველა. შენ გინდოდა გასვლა თუ არ გინდოდა, როგორც კი 10% მოგროვდებოდა ხელმოწერები რეფერენდუმი გასვლასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა ჩაკეტარებია. 10% მარტო კომუნისტური პარტიის წევრები და 10% მარტო სლავურად მოლაპარაკე ხალხი იყო და 10% მარტო სომხურად და აზერბაიჯანულად მოლაპარაკე ხალხი. ესე იგი რეფერენდუმს ნებისმიერ სიტუაციაში ჩაიდა. აი მესამე პუნქტი თერია. თერი ამ რეფერენდუმის შინაარსი. გავშლა რესპუბლიკაში, რომლის შემადგენლობაში არიან ავტონომიური რესპუბლიკები, ავტონომიური ოლქი, აჭარა, აფხაზეთი, სამხრეთ ოსეთის და მოსახლეობის ეროვნულად კომპაქტურად ბინადრობის ადგილი. ფარმეული გარდაბან, თბილისი, გორნისი, ახალციხე, ახალქალაქი, ჩალკა, ბოგდანოვკა, დედოფლისწყალო, სადაც დიდი ნაწილი და უმრავლესობა არაქართველი მოსახლეობა იყო, ამ რეფერენდუმის შედეგად ინარჩუნებს რესპუბლიკიდან გასვლის და საბჭოთა კავშირში დარჩენის უფლებას ისევი 10%-ის ოდენობით. როგორც კი ამ რეფერენდუმ ჩაატარებდნენ და ჩაატარებდნენ აუცილებლად 1991-92 წლებში, ერთხელ და სამუდამოდ ერთი არ უნიტარულ საბჭოთა კავშირში ჩატარებული რეფერენდუმით, რომელ რეფერენდუმსაც ხმა მისცა ქართველი ერის ჩალეშვილმა რჩეულმა 80 დეპუტატმა, ერთხელ და სამუდამოდ იურიდიულად რეფერენდუმის გატანილი კონდაქტ საქართველოს 50%-ზე მეტი. უკრაინის 60%, ყაზახეთის 100%, იქნებოდა ახალი რუსეთი ყოველგვარი სამოკავშირო ხელშეკრულებისა და თავისუფლების. ეს არის მოცემულობა ბატონებო უკვე 2 აპრილს 1990 წლის. ასაკიდებს ამ დროს ვიან განსახურდია. 90 წლის 9 აგვისტოს საქართველოს მაშინდელ მრავალი მომივას ერთპარტიულ კომუნისტურ პარლამენტს წაართვა მრავალპარტიული არჩევნების კანონი დიდი ზალის. იმ დღიდან დე იურე კომუნისტური ხელისუფლებას გამოეთხარა საფუძველი და უკვე აღარ არსებობდა იურიდიულად. 1991 წლის მარტს, 31 მარტს, რომ ამ დროს ჩატარებული რეფერენდუმის შედეგ
ის რაც ჩაფიქრებული ქონდა რუსეთის იმპერიას ის რეფერენდუმებით ავტომატურად გაუქმდა და იმ დღიდან დე ფაქტო რუსეთის იმპერია რუს საბჭოთა კავშირი აღარ არსებობს. აი ეს არის ბატონო ძალიან გამსახურდიას უმთავრესი დამსახურება ძალიან კარგად იცოდა რომ ამას შეეჭდებოდა იცოდა რომ დაანძლიერი იყო ამ იმპერიასთან გაბრძოლება გურამ ოქროწვანიძე გახდათ ქვია გამსახურდიას პირადი ძროლი და იმის მოგონებებიდან წერია რომ აქით სამოსული წინა დღესო გლოზნოში მიდა სოზო თორია იჯექითოს კამთანის კამზოდა მოვიდა ზვიანიდან ვიცავ ყველა გონიათ ინფუზორია კიტოვანმა და სიგუამ დამამხესო ეს გადაწყვეტილი იყო მაგრამ რეფერენდუმი აუცილებლად უნდა ჩაეტარებინა რადგან იურიდიულად საქართველოსთვის მომავალი შემენარჩუნებელია დღეს რომ გაერო ეუთო და ასე შემდეგ საქართველოს ტერიტორიულ ძალიანობას განიხილავს უნდა ხო გაგნებო კარბონის ზვიადის უმთავრესი ვაჭრი სხვა ვაჭრებთან ერთად დიდება მისახის მაგრამ გამავის და აღნიშნა ამ წიგში ამ წიგის გამოცემაში საგამოცდო საქმიანობაში უყურებდა მთელი ჯგუფი მთელი ამეები მათებთან მეყოლას მადლობა და უთხრა და სიტყვა მინდა მისცე ამ წიგის რედაქტორს ზვიად ყურაწყაროს. მოგესალმებით ყველას. Первое вопрос, дикий мадлоба, რომ მოგწადით, გიგოცავთ თქვენ დღეს. როდესაც ამ ციგზე საუბრობდი, ამ ციგს როდესაც ამზადებდით, ყოველთვის ხშირად მახსენდებოდა შეხვედრები სხვადასხვა თაობის და განსაკუთრებით ჩემი და ჩემზე უცხოსი თაობის ადამიანებთან, ახალგაზრდებთან, რომელთაგან ბევრს უკითხავს, რითი არის გამორჩეული, რითი არის განსაკუთრებული ზვიად დამსახურდიას ვაწრი, ზვიად დამსახურდიას დამსახურება საქართველოს წინაშე. გარდა იმისა, რომ ისინი საქართველოს პირველი პრეზიდენტის შესახებ სწავლობდნენ ისტორიის სახელმძღვანელოდან, ესმოდათ მათ ყოველდღიურად სატელევიზიო არხების საშუალებით თუ პრესაში, თუ სოციალურ ქსელში ზვიად დამსახურდიას შესახებ, აი ეს მთავარი მიზეზები, რის გამოც ყველა თაობაში მუდმივად უნდა იმსახურებდეს ზვიად დამსახურდიას სიყვარულს, უნდა იყოს აქტუალური, რატომ არის ერთი სიტყვით ზვიად დამსახურდია ჩვენთვის განსაკუთრებით ძვირფასი. ნაწილობრივ შემეცადეთ, რომ ამ წიგში ამაზე, ამ შეკითხვებზე პასუხი გაცემულიყო. და გაცემულიყო ყოველგვარი პათოსის გარეშე, ხოტბის, ქების, ემოციური დამოკიდებულებების გარეშე, რადგანაც ემოციური დროც გასულია უკვე საკმაოდ. 25 წელი შეიძლება ისტორიისთვის ბევრი არ არის, მაგრამ იმისთვის კი ნამდვილად საკმარისი დროა, რომ კარგად გამჭვირდოთ ის მოვლენა, ის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მოვლენა, ეპოქალური მნიშვნელობის მოვლენა, რაც იყო ზვიად დამსახურდია საქართველოში, საქართველოსთვის. და მრავალმხრივი პიროვნება გამოჩენილი იყო ამ წიგში ზვიად დამსახურდიას. მისი როგორც ის როგორც სახელმწიფო მოღვაწე, ის როგორც დისიდენტი, როგორც ჰუმანიტარული, როგორც მეცნიერი, რუსთველოლოგი, და აქ არის რამდენიმე ამბავი მის რუსთველოლოგიურ ღვაწლზე, როგორც პოეტი, როგორც მთარგმნელი, რომელსაც ჯერ კიდევ მაშინ შემოიტანა ამერიკული ლიტერატურა და ამერიკელი პოეტები, როცა ეზრა პაუნდის ხსენება საბჭოთა კავშირში კი არა, ევროპაშიც კი მაინც და მაინც კაიტონად არ ითვლებოდა და ამერიკელი პოეტები 70-იანი წლების დასაწყისში ამ წიგნის, როგორც თარგმანი ამ წიგნისა და არაერთი ამერიკელი პოეტი შემოამატა ქართულ ლიტერატურას, მათ შორის კარგად და როგორც კარგად ნაცნობი უოლტ უიტმენი, ესევე თითქმის ქართული ლიტერატურისთვის უცნობი ეზრა პაუნდი, ზვიად დამსახურდია როგორც არალეგალური თვითგამოცემების ორგანიზატორი,
ბევრმა არ იცის ამის შესახებ, მათ შორის ახალგაზრდათაობა თითქმის არ იცის, რომ ნობელის პრემიის ლაურეატი და მსოფლიოში აღიარებული სახელი სოლჟენიცინი, რომლის არქიპელაგი გულაგი დაიბეჭდა თბილისში ძვიერ განსაკუთრების ორგანიზებით და მისი ოჯახის თანადგომით და მერაბ კოსტავას თანადგომით დაიბეჭდა თბილისში და თბილისიდან ჩადის რუსულ დისიდენტურ წრეებში არქიპელაგი გულაგი და რუს დისიდენტებს უკვირს, თუ როგორ მოახერხა ესეთი კონტროლის პირობებში ძვიერ განსაკუთრებით, რომ გაემრავლებინა ანტისაბჭოთა ნაწარმოები და არახო სოლჟენიცინის ნაწარმოები ძვიერ განსაკუთრებით. აქ შეკრებულმა საზოგადოებამ იცის, რომ ოქროს საწმისი და საქართველოს მოამბე თვით გამოცემების გამოსცა და არაერთი ისეთი ავტორიტეტებს და რაზეც მაშინ ჩურჩურით თუ ამბობდა საზოგადოება. ამ წიგში არის ძვიად განსაკუთრებით პრეზიდენტობის პერიოდის ამბები დანახული, როგორც მისი მომხრეების მიმართ, მისი პოლიტიკური გუნდიდან, ასევე მისი ოპონენტების მხრიდანაც. ცხელყვალზევე გარკვეული დროის გასვლის შემდეგ და ეს არის ერთგვარი სარკე იმისათვის და ძალიან კარგი საშუალება, რომ მკითხველმა გაიგოს და დაინახოს ძვიერ განსაკუთრებით. და აუცილებლად რაც უნდა ვთქვა, ეს არის ის დიალები, რაც ჩვენმა თაობამ, ახალგაზრდა თაობამ, ნებისმიერმა თაობამ უნდა გაიზიაროს და უნდა მიიღოს მემკვიდრეობით, რადგანაც ძვიად განსაკუთრებულია ცხოვრებაც, შემოქმედებაც და თითოეული მკითხველი დაინახავს ამ ციკში მისი ნებისმიერი ნაბიჯი ნებისმიერ დარგში, იქნებოდა ეს ჰუმანიტარული მეცნიერება, ეკოლოგია, სახელმწიფო საქმიანობა, დისიდენტური საქმიანობა, ემსახურებოდა ერთადერთ მიზანს, პირველ რიგში, რომ საქართველო ყოფილიყო დამოუკიდებელი ქვეყანა და გამოხსნოდა საბჭოთა რეჟიმს და შემდეგ საქართველოს მიეღო როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოს აღიარება. ამისთვის იბრძოდა ძვიად განსაკუთრებულია, ამას შეეწირა ძვიად განსაკუთრებულია და თავისი ცხოვრებით და იმის მაგალითი გაუტოვა შთამომავლობას, საზოგადოებას, ახალთაობას, ახალგაზრდებს, ნებისმიერ თაობას, თუ როგორ უნდა ფიქრობდეს და ცხოვრობდეს სახელმწიფო მოღვაწე. აი ამის თამასა განსაზღვრა ზვიად განსაკუთრებულია. დიდი მადლობა.
ჩამოვიდა სამეგრელოში, ვიქმნებს რომ გადარეგი გამორთულიყო და ასეთი ისინი თქვენ წაკითხულიყო, მაგრამ ერთად რომ ნახავთ, რა ჟონობი ჩვენამაზე. რა პროპორციი მივეცა ესა თუ ის საკითხი. მე დავწერე ესე. ქიმიკოსებმა იციან რომ H2O არის წყალი. თუ ერთი მოლეკულა ისა ერთი ატომი არ არის, ჟანგბადი და ორი წყალბადი წყალი არ არის. მაგრამ თუ ზუსტად ისე შეარჩევ, როგორც არის წელს ყურებაში, მაშინ იძლევა ის საერთოდებიცა. მე არ ვიცი ვიტრობა, მაგრამ ამ ფეგურმა პირველი ნაბიჯი უკვე გადადგა და მომავალი ნაბიჯები გადასაწყვეტია. ცოტა სტაბილია რომ მოვიდა ეს ციგნი, პირველი ეგზემპლარი მიუტარე დაურები ჩვენს და თქვენ საერთო მეგობართა საყვარელ წერას, საყვარელ მეზღაპრეს გურამ პეტრიაშვილს. ოთხოელო, შენ თავიდან ვერ მომცემს თქმას, იმიტომ რომ შენ რომ დაიზე ბერეს ხელს არ დარჩება დრობე. ეხლა მაგრამ უნდა მოგზადი, რამდენი ხარის კიდან ისაუბრეთ ცოტა. ვიესალმოთ გურამ პეტრიაშვილს. იმიტომ რომ
მერავი რო გადაიცვალა, მაშინ დამწერე ნეტავი იმას, ვისთვისაც ეს იყო ეროვნული გმირი და ვინც არ იცნობს ამას. და მე რომ ვიცნობ ჩემს ის უახლოესი ადამიანი, ზიადიც და მერავიც, იმიტომ რომ არ დაგიმართეთ. საქართველოში თუმილმია გამოჩენილი ადამიანი და ცნობილი და რაღაცა, სერვა ზაქარიაძეს არ ვიცნობდი და ეროსიმანს გადაწყვეტს. Сколько занавчас ყველას უცნობ. არავის არ დაუტოვებია ჩვენს იმდენი ისეთი შთაბეჭდილება, როგორც ამ ორმა კაცმა დაუტოვა და მათზე ემოციის გარეშე ვერ ვილაპარაკეთ, იმიტომ რომ ვერ ვხედავდი ესე ერთად იდგნენ მიტინგზე, ხო? და ერთმანეთს ერთი გადაუჩურჩულებდა რაღაცას, ის თავს აიქენდა მე ის გადმოუჩურჩულებდა. აი ნათლად ვხედავდი, რომ ამას შუბზე აქვთ ღმერთის ხელის გულის ანაბეჭდი. ღმერთმა დაატო მას ხელი და უთხრა წალი ბიჭებო, უშველეთ საქართველოს, თუმცა ეს ისეთი ბრძოლა იქნება, სადაც მე შეიძლება ცოცხალი არ დარჩეთ. არ გამყირებია მე მერები რო გარდაიცვალა, ეგრე უნდა წასულიყო, უნდა გადაეფრინა საქართველოზე და კომეტასა. ხო, ზვიადზე უფრო ფიქრობდი, რომ იქნება მეთქი ხთოვანი საქართველოს პატრიარქი და მასთან ისინიც კი, ვინც მას ებრძოდნენ, ხო, სულელები ისინიც კი მოვიდნენ მეთქი და კითხავენ რჩევას. ეს რა უნდა ზვიად, იქშავთნა ზვიად, ვერაიტან ისაღაჩი წაკ ვილაცან წერდა, ან გონი ოთარ ჩხეიძეწერ. ოთარ ჩხეიძე ჩემთვის უპირველესი კაცია, უპირველესი კაცია, როგორც კაცი, როგორც მწერალი და გონი ისაწერს, რომ ვერაიტანესო, რომ აი სხვებს ნიშნავდა რუსეთი, შევარნათე, ჯავანაძე, იმას, ამას, ეს იმას კი არ დანიშნეს. ეს თვითონ ამოაგნა ქართველთა ეროვნებას და ეს ვერაიტანეს და რა დაგიმართა, უბრალო შურიანები, შურიანობა იყო. და დააგამეს საქართველოს. ია ფუნს გადააყვანეს და ეს თან შური და თან იცით რა, სახრავი უყვარდა ამ ქართველ მითონ ინტელიგენცია, ამათაც ცხადია სახრავი უყვარდა და სამღვდელოებაში ხო უმრავლესობა წინამდები იყო ზვიადი. ისე ეტყობა, რომ იმათაც არა, იმათაც კი უნდა იცოდნენ რა არის ნივთი და რა არის ფული. სამღვდელოება მოგებლოარიცია საწყლებმა და არიან მიტროპოლიტები და რაღაცეები და რაღაცეები. ყველასთვის მივიფურცხებია, ვინც ზვიადს შეეწინამდება. მერე ეხლა რო იკვლევენ, აი სად მოკლე, როგორ მოკლეს, არის რაც რეზოლუციებს. ვინ მოკლა? შევარნაძემ და კაგებემ და ცერეულ. ახლა თქვენთვის გაინტერესებთ, რომ ვინ გამოკლა ჩახმა ფშტელი, ისიც რა. ივისიც ახლა რომ ხელი გამოკლა ილიას მომკლა ეას ვიგამოკლა ხელი დაგვარი იყო ბერბიჟაში და რა მოგემატა მაგით, რა მოგემატება ჩვენ რომ დავიგოთ, არაფერი არ მოგემატება. ვინც მოკლა იმან მოკლა, მაგრამ ვერ მოკლა ვიასაა ჩემთვის ნათქვამი, მართლა ჩემთვის ნათქვამი. უცხარი ზვიადმეს კი იმაში რაქია ზუგდიდში უცხარი. ერთხელ შევედი და რაღაცები უნდა ვილაპარაკო ტელევიზიით და უნდა შევაზღვნო შენთან. ერთი უცხარი რომ ამბობენ ზვიადიდი, მე უცხარი არ გეცნობ ზვიადმა, ეგ ზვიადიდი მე არ არის, მე უცხარი. ეგ იწყება ქარნავალი ძმი, ქუჯი ძმი, მერე აღმაშენებლი ძმი, თამარი ძმი, ასე, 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 ილიის ძმი და კონსტანტინე განსახლებული ძმი და იქ პაუზა გავაკეთე და ზვიადმა ძმა.
ჩვენ ჩამატა მერაბიები და ზვიადი მიხარ. ეს ერთი კითხვა. და მეორე მიხარი რომ ზვიადი. როგორ მოხდება რომ ჩვენ ამან დავამარცხებთ? დამარცხებულებით ყავსო ბიჭო. და ახლა თუ გადახედავ ისეთი მამალი ქუჩისტები ამბობენ, მე კონსტანტინეს ოლქურ კოშკში გავიზარდა. ერთი ის კაცი მაჩვენა ერთი. მაგარი საცემია, მე კაცს ვერ მოკლაპარა. მაგარი საცემია, როგორ გაიზარდა კაცო? ის გაიზარდა ზვიადი და მერანი და შენ თუ არ გამოგაგდო კონსტანტინეს გავლივი, იმიტომ რომ ქართველი იყო და რომ იყვნი იგი იყო. მაგრამ ეს არ უნდა იყოს იმას ქართველი. ამ ფიგურები ეს არის იგი, რომელიც მოიწყობს ხალხია გაგრძელებას და გაგრძელებები ჩვენ თვითონაც არ ვიცი და ალბათ ბატონო ახლებმაც არ იცი რა გაგრძელებები მოყვება ამ ფიგურს, იმიტომ რომ აქ მაგალითად იქ იმაზე რომ შედარ ქართველი იბერნი მან ფოტო იბერნი შედარ აი საპროტესტო აქციებს ვატარებდნენ. ხო, მაგათ რა საჯდომ გასიმულებს შეძახით. ესე იგი, მაინტერესებს შემდეგ ფიქსი ალბათ უნდა დავაკეთოთ. ვინ არის აი ეს კაცი ვინ არის? ამის გვერდი ცოტას იჯის ვინ არის? ახლა მე ვიცი რომ იქ არის რუსუდან ბერიძე სამარცხვინო ქალი და მის გვერდით მისი ნაქალი მიზაურჯონი კიდე ეგრისი. ხო, ვიცი, აი ეს თარმინები როა დიდი საყვანეები ძეხლაც შეაც გამოყავთ იმაში მოქმედი. მეორეა, არა. არა, არა, კაცი, კაცი. გილგამეში ნოთარგმნა, გილგამეში. იგნატეს მუშაობს. ხო, ზურაკ იგნატეს. ხო, ვიცი ზურაკ იგნატეს, მაგრამ ყველა უნდა ვიცოდე. იქ პატარა მიჩებიც არიან, სხვადასხვა. მათი შილები, შილი შილები და იმასაც ხარიათ რომ ოხრა დიდებულ რამეს აკეთებს. რა სარწმუნოები არიან რომ არ ესმის? რა სიტყვება როდესაც შენ გიყვარ შენი სამშობლო. მაგრამ ვერ არ დავაგებინეთ, იმიტომ რომ ახლანდელი პარლამენტის თავმჯდომარეობა იმას როგორ ჩიჩილავს. არი მანაც ძურდო. ნეო არ მესმის რას ნიშნავს ეროვნული ცნობიერება. ალბათ ვერ დაიგებ შესაძლოა. ვერ დაიგებ ახალი თურქისტი ხო? ახლა რა ვაი? მე ახლა მოდი შარმოვი. ბევრი ნაბარები იმიტომ რომ გვიარზე შეიძლება გილამდე გადაყარო. გილამდე გაგიმართოთ რომ მოხდეს ამ დღეს, ამ დღეს გილოცავთ ეს მართლა დიდი დღეა, იმიტომ რომ რაც უნდა ამას ლაპარაკინო, ილია ჯავჯავაძის მიერ ჩვენ ეგეთი კაცი აღარ ყოლია. ეგეთი კაცი აღარ ყოლია. ხო და მა ის რომ გიყვარს, ხო? ესე იგი შენ აღარ გინდა თქვა რომ მე საქართველოს მიყვარს. ზვიადი გიყვარს, ესე იგი საქართველოს მიყვარს. და გაგიმართოთ სამშობლოში. გაგიმართოთ. ევროპიკროპი იმაზე ნაკლებად ილაპარაკა. ამის შემდეგ მეტინდოდა დასწრეს საზოგადოებიდან მეტყოლა ვისასურული ყოფნა გამოსულიყო, მაგრამ არ ვიცით ჩემ თავზე დამშობრებას რომ არ გამოვიდნენო ეს სიტუაცია რომ ჩვენ დარბაზში არის გიორგი ოაშვილი, კაცი რეჟისორი, რომელმაც გადაიღო ძვიად გამსახურდიაზე ფილმი. რაშიც საქმე, მე თვითონ სამწუხაროდ ჯერ არ მინახავს ეს ფილმს, მაგრამ სცენია ამ ფილმზე როგორც კარგი ისე ცუდი. ბატონ გიორგი არ გეცდილო ჩვენ მაგრამ მე ვიდა რომ ის არ იყო და აი ეს ორი გასხვავებული აზრი ფანს დევს საერთოდ ეროვნულ მოძრაობას საქართველოში ორი აზრი უნდა უნდა იყოს კარგი ეს ორი კი რომ ბევრი აზრი უნდა იყოს. ხო თუ გავსრულე მომზადება. Yeah.
მოქმედობის დიდი პატივი არ ქონდა ჩვენთვის, ერთხელ წინაშე გამოსვლა არ ვარ მომზადებული სიტყვა, არ ვქონი მომზადებული, ეს მომზადებულობდა. რა თქმა უნდა, დღეს არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი დღე საქართველოს პირველი პრეზიდენტის დაბადების დღე. მე ბოლო წლებმა ძალიან დამაკავშირა პირველ პრეზიდენტის ცხოვრებასთან. ბევრი წელი გახდა, 2009 წლიდან 18 წელი ვიყავი ამ საქმეში ძალიან აქტიურად ჩართული. ძალიან ბევრი ინფორმაციასთან ნომიცია შეხება, გაცნობა, ბევრ ადამიანთან საუბარი, იმზის გავლა, რაც ბატონმა პრეზიდენტმა გაიარა თავისი ცხოვრების ბოლო დღეების განმავლობაში. და მთელ აი ამ გაცნობამ, აი ამ კუთხით ამ ადამიანის ცხოვრების სიცოცხლის ბოლო პერიოდზე ჩემზე აბსოლუტურად განსაკუთრებული შთაბეჭდება მოახდინა. მე დავინახე უზარმაზარი დრამა, ტრაგედიამდე ასული დრამა ადამიანისა, რომელიც ანთებული იყო ერთადერთი იდეით, თავისი სამშობლოს სიყვარულით. მე დავინახე ამ კვლევის დროს, ნათლად დავინახე, თუ როგორ ირჩევს ის სამშობლოს სიყვარულს, როგორ უფრო ზემოთ აყენებს, ნაღლა აყენებს სამშობლოს სიყვარულს, ვიდრე თავის ფიზიკურ არსებობას. და საბოლოო ჯამში შედეგიც სწორედ ასეთი იყო, როდესაც ბატონმა პრეზიდენტმა სამშობლოს სიყვარული არჩია თავის ფიზიკურ არსებობას. ფილმი, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ და მრავალი წლის ნაშრომია, ნაფიქრია და გარწმუნებით გულშია გავლილი, სწორედ აი ამ თემაზე მოგვითხრობს, ბატონ პრეზიდენტის სიცოცხლის ბოლო 50 დღეზე. ფილმა ეკრანებზე უკვე ჩაიარა, საქართველოს კინოეკრანებზე. რა თქმა უნდა, იყო ისე როგორც დადებითი, ასე უარყოფით შეფასებები, იყო ბევრი კრიტიკა. მე ძალიან მამხნევებს ეს მომენტი, როდესაც ადამიანები იწყებენ ამ თემაზე საუბარს. ისევ ჩვენი ერთი მთავარი ამოცანა კიდევ ის იყო, რომ დღევანდელ თაობას, რომელიც რაღაცნაირად ნაკლებად არის ინფორმირებული იმ ყველაზე უფრო დრამატულ პერიოდზე ჩვენი ქვეყნის უაღრეს ისტორიის, რომ კიდევ ერთხელ გაჩერილიყო იმის საშუალება, რომ ახალ თაობას მიეღო უფრო მეტი ინფორმაცია და კიდევ ერთხელ დაწებულიყო საუბარი აი ამ თემაზე. ასევე ამ ფილმს მე ბედნიერი ვიქნები, თუ ეს ფილმი მომავალში კიდევ ერთხელ უბიძგებს საზოგადოებას იქით, რომ მოითხოვოს კიდევ ერთხელ, რომ საქმე, რომელიც რამოდენიმეჯერ დაიწყო, მაგრამ არც ერთხელ არ მივიდა ბოლომდე, ანუ კონკრეტულად გამოძიება ამ საქმის, ის რაღაცნაირად ბოლოს და ბოლოს ბოლომდე იყოს მიყვანილი. და მე ყოველთვის ვამბობ და დღესაც მინდა გავიმეორო, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პასუხდაუცემელი კითხვა ერის ისტორიაში, რომელსაც აუცილებლად უნდა გაიცეს პასუხი. თუ არ გაიცეს პასუხი, ჩვენ ამის გამო ვრჩებით ისევ და ისევ ერთ ადგილს ვკეპით და შესაბამისად ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც მოითხოვს პასუხს. დიდი მადლობა, ცოტა ველა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, არ ველოდი ამ გამოსვლას ამ შესანიშნავი საზოგადოების წინაშე. დიდი მადლობა, რომ დღეს აქ ფილმის სატელევიზიო პრემიერას თქვენ ნახავთ 26 მაისს რუსთავიორის ეთერში და შემდეგ, რა თქმა უნდა, ფილმის ნახვის შემდეგ მე მოხარული ვიქნები თქვენი ნებისმიერი შენიშვნის, კრიტიკის თუ თემისადმი. თუ ასე ვთქვით, მადლობა დიდი და კიდევ უფრო მოგელოცავთ თემაზე დღეს საქართველოს პირველი პრეზიდენტის დაბადების დღეს. ეს არ არის ფერმა, ეს არ არის ფერმა.
იროვნება ქართველი აშტეი. არჩევა დაგუნებული ქართველი. ამასთან მივიდა ლეილა ცომაია, რომელიც გამოსცემს ისიც განმათავისუფლებელი გაზეთს. განმათავისუფლებელი ესე იგი ზვიადა და უთხრა, წაგვაკითხეთ სცენარიო, რომ ახლავე ჩვენ გითხრა, ვინც ვიცნობ წინ დაგვა. ლეილა იცნობდა ზვიადს და მე რა აი ჰელსინკის ჩამოყალიბდა იქიდან და ამან უთხრა აიო, ველო, რაო, თქვენ ჩემი შემოქმედებითი თავის უფლება უნდა შეგრულდეთ, ხო? არო, ვერ გაჩვენებს სცენაზე. ახლა კიდე არის ერთი კაი ბიჭი, ნახვი ზვიადის, გიორგი არხანია, რომელმაც შესანიშნავი წერილი დაბეჭდა ის განთავისუფლების უფლებაზე. ის ერთებს ამ კაცს. ამას უგაცისურია, ერთებს, რომ არქანია არის ზვიადის კაბინეტია უნივერსიტეტში, ზვიადის კაბინეტი. და ის კაბინეტში ეს რამდენიმე თანა მოაზრესთან ერთად აკეთებს ზის საქმეს ზვიადზე, წერს და გვინდა ჩვენ რომ ნახოთ, გვაჩვენეს ბატონო ეს დიდი ზვიადის კაბინეტში უნივერსიტეტში. იქ მოვა ხალხი, ეს ხალხი ყველა მოვა, კიდე მოვა მრავალი და გერბი ჩემფილი. მე რაც ვიცი, მე ვნახე ტელევიზორში. შენ უნდა ზვიად გამსახურდია, ძალიან ძურდეს, რომ ამოირჩიო ის გმირი, ვინც ამოირჩია რეჟისორმა ამბობს. რაღაცა, რაღაცა უენერგიო, უენერგიო მიღაცა. დადის დაეხედება, დაეხედება, რომელი ხარ სოფელშიო, როცა ზირიმან შევარდნათ ისე, რომელი ხარ სოფელში, დაეხედება და შენ შეგვეცოდო, ვაი თქვენ საწყალებო, შენახარ საწყალი გიორგი ვაშლი, რომ შენ არის ეს ადამიანები თურქიანი
ვერც მივხვდი. ეს არის ისეთ როგორი სხვა ბიჭება დატოვა, რომ ეს არის გუშინ დღეები დღე, ეს არის საქართველოს წარსული და მეორე ერთი ის ადამიანი, რომელიც ამ გაუპატიურების ცენტრში მონაწილეობს, ის გაფედავდა და მეორე დღეს ზვიად გამსახურდიასთან ერთად გზას გააგრძელებს და ამიტომ ისეთ რა არის საინტერესო, ვინ არიან ის მრჩევლები, რომლებიც თქვენ მრჩევლებს გაძლევთ? ანუ დააკავშირებდათ იმათ გამსახურდიასთან. ისეთ არის კონფორმისტი ზვიადისტების მთელი ფენა გაჩნდა საქართველოში სამწუხაროდ, რომლებიც ერთი პარტიიდან მეორეში გადადიან ერთი სიტუაციით, კარგად სარგებლობენ ყველაფრის. აი, ჭეშმარიტება ის არის, რომ ეს პიროვნება იყოს სხვა. მე მაგალითად მოხსნელად გეუბნებდება, იმიტომ კი არა, რომ მინდა რაღაცით დაგამციო და თქვენ შეიძლება ასე გგონია, მაგრამ ეს არ არის სიმართლე, ეს არ არის ზუსტად. არც ის ეროვნული მოძრაობა. ვისარგებდა მომენტით, რომ პირადად გესაუბრა, ესაუბრა მას. და ჩვენ ქუჩებში არ გესაუბრა, არ ძალი არ გესაუბრა. დიდი მადლობა, ბატონ გიორგი. მე არ თავი დავიცვა, უბრალოდ ბატონ გურა. ჩემი ტელეფონის ნომერი ჩაიწერეთ ყველა. არ არის გამართული, ნამდვილად შეიძლება არ დავიცვა. არა, გამართული არის და ვერ ყოლობთ. რისი რჩება? კონსულტაცია ჭირდება ყველაფერს. თქვენ ნანახი გაქვთ? თქვენ ნანახი გაქვთ? თქვენ ნახეცი? ნახატი. თქვენ გაქვთ? ეს არ არის დოკუმენტური კინო, ეს არ არის შეზღუდვა. ეს არ არის შეზღუდვა. შენიშნავ მეკულო ტელეფონის ნომერს მინდა ვიტრა ვეკულო, იმიტომ რომ ის არ არის სამართლიანი, როდესაც ამ ვეკულო მე ყველა ვკულო ბატონო ელახალია სარგადავა გადავა I don't know.
დიდი მადლობა მოსვლისათვის, კარგი გზადებოდეთ, შეგიძლიათ ზეგნით გაქარეს. აქვე არის ძვიად განსაკუთრებული საქმე, მეორე სკვირტანი არის ნაშრომი, შეგიძლიათ